ეტო ბესელია ფოთელი ხდება ქართული ოცნების ფოთის მაჟორიტარი კანდიდატო დეპუტატობის კანდიდატმა იუსტიციის სამინისტროს სამოქალაქო რეესტრი ფოთის რეესტრში ფოთის მცხოვრებლად დარეგისტრირების თაობაზე განცხადებით მიმართა. ბესელიას ოფიციალური მისამართი ფოთში იერუსალიმის ქუჩა ნომერი 37 იქნება. ამ მისამართზე მისი დარეგისტრირების თანხმობა სამოქალაქო რეესტრში საკუთარი ხელმოწერით სახლის მფლობელმა ილია ქვარცხავამ დაადასტურა. ერთადერთი რამ, რა ძალიან მაწუხებდა მეც და ალბათ ფოთის ამურჩევლის გარკვეულ ნაწილს, ეს იყო ის, რომ ამბობდნენ, რომ ეკა ბესელია არ არის ფოთელი. ამიტომ მე დღეს მაქვს შესაძლებლობა ეს გადაწყვეტილება მივიღო და გავხდე ფოთის მაცხოვრებელი. მადლობა ბატონ ილიას ამისთვის, რომ მომცა ამის შესაძლებლობა. ფოთელი რო გამხდარიყო, უნდა ჩაწერელიყო ფოთში. მე შევთავაზე შეგიძლია ჩემთან ჩაეწერო. დათანხმდა. მისამართი ჩემი ფოთი იერუსალიმის 37-ში.